მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია შუადღის პოლიტიკა FM 98.5-ზე, რადიო სივრცის გაზაფხულის ქუჩის სტუდიიდან მაუწყებლოდ. მე გურამ ნიკოლაშვილი ვარ. დღეს 16 თებერვალია, 14:02 და ჩვენ ვაგრძელებთ შუადღის პოლიტიკის მესამე სეზონს. დღეს არის ჩვენი სტუმარი ბატონი ლადო პაპავა, აკადემიკოსი, ეკონომისტი, რომელთან ერთადაც გვინდა ვილაპარაკოთ ამ მიმართულებით ბოლოს განვითარებულ მოვლენებზე, როგორც ადგილობრივ, ისე გლობალურ ჭრილში და მიმოვიხილოთ რა ვითარება გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან აქტუალური გახდა ისეთი საკითხები, რომელიც პირდაპირ მოიცავს ეკონომიკას. შავშანდელი რთული წელი შეიძლება ითქვას დასრულდა მთელი წლის განმავლობაში. ფოკუსში იყო პოლიტიკური საკითხები, რომელიც ჯერ კიდე უფრო ასე ბოლო ფაზა, საერთოდ 2019 წლის შემდეგ მე მგონი არ ყოფილა ისეთი მშვიდი პერიოდი, როდესაც სულ რაღაც პოლიტიკურ კრიზისთან მქონდა საქმე, მაგრამ შარშანდელი წელი მაინც იყო აღბეჭდილი აი ამ არჩევნების საწინააღმდეგო გამოსვლებით და ბოლო ფაზა პრინციპში დასრულდა ეს ამით, იმიტომ რომ რაკი ადგილობრივი დასაყრდენი საწინააღმდეგო პროტესტს არ გააჩნია და წინააღმდეგობას, ნუ მთელი სასოება იყო მიმართული საზღვარგარეთის ესე ვთქვათ ჩარევაზე, მაგრამ ჩვენ ვნახეთ, რომ საზღვარგარეთს თავის პრობლემები აქვს და საზღვარგარეთ მთლიანად შეიცვალა ის ძალთა ბალანსი თუ უსაფრთხოების არქიტექტურა, რაც დიდი ხნის განმავლობაში მსოფლიო წესრიგს განსაზღვრავდა. ამდენად, რაკი ეს პროცესი მთლიანად დასრულდა, შეიძლება ითქვას და დღეს მსოფლიო არის ახალი ბალანსის ძიებაში. მთავრობის ყურადღების ცენტრში მოექცა აქტუალური სოციალური საკითხები და ერთ-ერთი ყველაზე საჭირო არის ეკონომიკური საკითხები. ეს ამის გამოვლინება არის იგივე ფასების ნაწილი იქნება, ინფლაცია თუ სხვა რამ. ამიტომ მე ბატონო ლადო თქვენთან დავიწყებ ზოგადი კითხვით, თქვენ როგორ დაახასიათებთ საქართველოს ეკონომიკის მდგომარეობას აი მიმდინარე მომენტისთვის 2026 წლისთვის? ბატონ გურამ, მადლობა მოწვევისთვის. დავიწყოთ ალბათ მაინც იმით, რომ მსოფლიოში არის ძალიან დაძაბული, გაურკვეველი სიტუაცია და ამ ვითარებაში საქართველოს ეკონომიკა აჩვენებს საკმაოდ კარგ სტაბილურ მაჩვენებლებს. და ეს დადასტურებულია არა მარტო ქართული ოფიციალური სტატისტიკის ინფორმაციით, არამედ ეს აღიარებულია, მიღებული აქვს საერთაშორისო სავალუტო ბანკს, მსოფლიო ბანკს, ანუ პრაქტიკულად ისინი სრულად იზიარებენ ქართულ სტატისტიკას. აი ამ რთულ ვითარებაში საკმაოდ მაღალი ეკონომიკური ზრდის ტემპების შენარჩუნება, ეს არის მნიშვნელოვანი და იქვე ჩნდება კითხვა, თუ ეს არის ასეთი მაღალი ეკონომიკური ზრდის ტემპები, რატო მოსახლეობის გარკვეული ნაწილი არც თუ მცირე ამას ადეკვატურად ვერ გრძნობს თავის თავზე. ამას აქვს თავისი ახსნა. ორი მომენტი. პირველი მომენტი ეს დაკავშირებულია ფასებთან. თუ ეკონომიკა იზრდება მაღალი ტემპით, მაგრამ ფასებიც იზრდება ასევე მაღალი ტემპით, აღქმა მოსახლეობის ეკონომიკური ვითარების გაუმჯობესების არ არის კარგი. ისინი თვლიან, რომ ეკონომიკაში არის პრობლემები და ეხლა წარმოვიდგინეთ მეორე მხრივ, რო არ ქონდეს ეკონომიკის ზრდის მაღალი ტემპი და მარტო ფასები იყოს მაღალი, კიდევ უფრო უარესი იქნებოდა. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ინფლაციის დონე, ფასების დონე იყოს იმ დონეზე, რომელიც აქვს გათვლილი საქართველოს ეროვნულ ბანკს, მიზნობრივი მაჩვენებელი წლიური 3%-ის დონეზე. აი აქ გამოდის, რომ ფასები დიდად არ არის გადახრილი ამ 3%-იდან, მაგრამ აქ არის კიდევ ერთი შიგა ინფლაციური პროცესი, შიგა სტრუქტურული. ნახეთ, გაჭირვებულ მოსახლეობას პირველ რიგში აინტერესებს ძირითად სასურსათო პროდუქტებზე ფასები, მედიკამენტებზე ფასები, კომუნალურ მომსახურეობაზე ფასები. ეს არის მისი ყურადღების ცენტრი და არა ზოგადად ფასები, მაგალითად, ეხლა ალკოჰოლურ სასმელზე თუ არაალკოჰოლურ გამაგრილებელ სასმელებზე ფასებმა სიტყვაზე ვთქვათ თუ დაიწია, ეს დიდი შეღავათი არ არის ადამიანისთვის, რომელსაც უწინარეს ყოვლისა უნდა ძირითადი საკვები პროდუქტები, რომ შიერი არ იყოს. საერთოდ ასე არის, რომ რაც უფრო დაბალი არის ქვეყანაში ოჯახების შემოსავლები, ამ ოჯახების შემოსავლების მეტი ხვედრი წილი მიდის საკვებზე, მედიკამენტებზე, საერთოდ ჯანდაცვის მომსახურებაზე და კომუნალურ მომსახურებაზე, იგივე ელექტროენერგია იქნება, ნაგვის გატანა იქნება, წყლის მომარაგება თუ ასე შემდეგ. ამიტომ მე და ჩემმა ახალგაზრდა კოლეგამ ვახტანგ ჭარაიამ ასეთი მაჩვენებელიც კი შევიმუშავეთ, რომელსაც დავარქვით მანფლაცია, რომელიც ასახავს მხოლოდ ამ ობიექტებზე, ამ რაც ჩამოვთვალე, სასურსათო პროდუქტებზე, მედიკამენტებზე, სამედიცინო მომსახურებასა და კომუნალურ მომსახურებაზე ფასებს. და აი ეს გამოვიდა საქართველოში საკმაოდ მაღალი. ანუ ინფლაცია საშუალო დონეს ფარავს, ამცირებს ის მაჩვენებლები, რომელიც არ არის დაკავშირებული უშუალოდ კვებასთან, სამედიცინო მომსახურებასთან თუ კომუნალურ მომსახურებასთან. აქედან გამომდინარე, მოსახლეობამ რო იგრძნოს მდგომარეობის გაუმჯობესება, აუცილებელი არის, რომ შესაბამისად დაწვეული იქნეს ფასები აი ამ ძირითად კომპონენტებზე. ეხლა აქაც არის ძალიან საინტერესო მიდგომა. ეროვნულ ბანკს გააჩნია ინსტრუმენტი მთლიანად ინფლაციაზე ზეგავლენის, მაგრამ ის რომ გადაწყვიტოს დაუშვათ ცურსათზე ფასები, ეს ცენტრალური ბანკის ფუნქცია არ არის. ის ზოგადად ფულის აგრეგატებით მუშაობს. აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თვითონ შიგნით ნახვა პრობლემის, რაში მდგომარეობს პრობლემა აი ამ კონკრეტულ საქონელზე. ეხლა პრობლემა სურსათზე, ჩვენ სურსათი ვიცით რომ მოსახლეობა ღებულობს სურსათს რამდენიმე არხით, ეს არის მცირე ზომის მაღაზიები, რომლებიც მოფენილია პრაქტიკულად ყველა უბანში, როგორც ქალაქებში, ასევე სოფლებშიც. შემდეგ ეს არის სასოფლო სამეურნეო ბაზრები და რა თქმა უნდა სუპერმარკეტები თუ მარკეტების ქსელი, რომელიც ასევე არის მთელს ქვეყანაში და რა თქმა უნდა ყველა დიდ ქალაქში. ამიტომ ამას სჭირდება ყველაფერს შესწავლა. ერთი რამ უნდა გვახსოვდეს, რომ ბაზარზე ძირითადად როცა საბაზრო ეკონომიკაზე გვაქვს საქმე, ფასებს განსაზღვრავს მოთხოვნე მიწოდების თანაფარდობა. ამიტომ ყოველი ასეთი მიდგომა, რომ აი შევამციროთ გადასახადები, თუნდაც დამატებული ღირებულების გადასახადი ან მოგების გადასახადი, ეს არ გამოიწვევს თავისთავად, ეს არ გამოიწვევს ფასების შემცირებას. გეტყვით რატო? თუ ბაზარზე რაღაც ფასი მოთხოვნე მიწოდების წონასწორობის პირობებში დამკვიდრდა და შენ მეწარმეს ან იმპორტიორს შეუმცირებ ამა თუ იმ გადასახადის სახეობას, ამით შენ ფასს კი არ შეამცირებ. ამით შენ ამ მეწარმეს მისცემ მეტი მოგების მიღების საშუალებას. იმისთვის რომ ფასი შემცირდეს, აუცილებელია ბაზარზე იყოს კონკურენცია. აი მაშინ გადასახადების შემცირებაც იმოქმედებს იმ მიმართულებით, რომ მეწარმეს ექნება ლუფტი, მოგება რო არ შეამცირდეს, ისე შეამციროს ფასი. რა ეტყობა ჩვენს ბაზარზე კონკურენცია არ არის? მე ვერ ვიტყვი რომ ჩვენ ბაზარზე კონკურენცია არის, არ არის, არის, მაგრამ ეს დიდი ალბათობით მაქვს განცდა, რომ გარკვეულად შეზღუდულია სხვადასხვა კარტელური გარიგებებით. ხო და აი მაგაშია საქმე, რომ დიდი ყოველ შემთხვევაში მე რა ინფორმაციაც გამაჩნია, ეს ნამდვილად შეიძლება ისე ითქვას, თან ეს კარტელური გარიგება, არ ვიცი ხა ჩვენი მსმენელი ამდენად ერკვევა ამ ტერმინის შინაარსში, ან რა ფორმით წარმოუდგენია, ეს არ არის ყოველთვის აი ერთი მაგიდის გარშემო ადამიანები დაჯდნენ, ბიზნესის მფლობელები, რაღაც ფურცელი დაიდეს, გაწერეს ყველაფერი, შეთანხმდნენ საიდუმლოდ და მერე ესე მოქმედებენ. უამრავი სხვადასხვა მექანიზმი და ბერკეტი არსებობს, როგორც შეიძლება საერთოდ უსიტყვოთაც კი შეიძლება დაიდოს ესეთი კარტელური მოქმედება. და ეს ნამდვილად არის ჩვენთან წარმოდგენილი. საბოლოო ჯამში რეცეპტი. საბჭოთა კავშირში გვახსოვს იყო გეგმიური ეკონომიკა, ყველაფერს განსაზღვრავდა სახელმწიფო წარმოებასაც, ბალანსსაც, ანუ მიწოდება მოთხოვნის და ფასსაც. და ამის განაწილებასაც კიდე, რომელიც ყველაფერი ეს ასიმეტრიული იყო, ხო? ეხლა ჩვენ მივიღეთ, რომ თითქოს არის თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა, ჩვენ ვიცით თეორია, რომ არის ბაზრის უხილავი ხელი, კონკურენცია აგვარებს ყველანაირ პრობლემას და დიდი კონკურენცია ნიშნავს ფასების შემცირებასაც, გარდა ხარისხზე ზემოქმედებისა, მაგრამ ჩვენ ამას ვერ ვხედავთ. ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენ ისევ ერთგვარი საბჭოთა კავშირი ვართ, ოღონდ ნაცვლად სახელმწიფოსი, გარკვეულ პირთა წრე, მფლობელები ბიზნესის სხვადასხვა რგოლის, ან შეიძლება მავანი იყოს რამდენიმე რგოლის ერთად მფლობელიც კი, უბრალოდ იღებენ იმ მოგებას, რაც ადრე სახელმწიფოში მიდიოდა. ეს ბანკის მაგალითზე ძალიან კარგად ჩანს, როდესაც ყოველწლიურად უკვე მზარდი და მზარდი კმაყოფილება მოყვება ინფორმაციას საბანკო სექტორის მოგების შესახებ, რომელიც არის კოლოსალური თანხა, მაგრამ ამაზე შეგვიძლია მოგვიანებით ვილაპარაკოთ. ანუ აღმოჩნდა, რომ მხოლოდ ცალკე აღებული კონკურენცია მოსახლეობის პრობლემას ვერ აგვარებს, ეს საბაზრო ეკონომიკის ინსტრუმენტი. რა შეიძლება გაკეთდეს ისე, რომ ეს პრინციპი კონკურენციის და თავისუფალი ბიზნესის არ დაზიანდეს? თქვენ სავსებით მართლა ბრძანებთ, რომ კონკურენციამ უნდა წესით გამოიწვიოს ფასების შემცირება. მაგრამ თუ ეს კონკურენცია არის გარკვეულად შეზღუდული, მაშინ ის შეზღუდულად მოქმედებს ფასების შემცირებაზე და შეიძლება საერთოდაც არ წავიდეს ფასების შემცირებაზე. სავსებით მართალი ხართ, რომ კარტელური გარიგება არ ნიშნავს რამდენიმე სუბიექტი დაჯდეს და ხელი მოაწერონ შეთანხმებას, ან თუნდაც დაელაპარაკონ ერთმანეთს, შეიძლება არც დაელაპარაკონ, უბრალოდ ერთმანეთის ინფორმაცია მეტნაკლებად ხელმისაწვდომი იყოს, იცოდეს სხვა ქსელში მისი მსგავს საქონელი რა ფასად იყიდება და თვითონაც ის ფასი დასვას, რადგანაც ამ ფასად იყიდება და უკვე ის მისთვის კარგია მისაღებია. ერთი რამ არის, იცით, ბატონ გურამ, თქვენ, მე თუ ჩვენი მსმენელი თუ მაყურებელი რომ აღვიქვამს, რომ განცდა აქვს, რომ არის აღქმა აქვს, რომ არის კარტელური გარიგება, ანუ შეთანხმება რაღაც ფასებზე, ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ეს მართლაც არის, ამას ჭირდება დასაბუთება, შესწავლა და ჩვენ თითოეულმა რომც მოვინდომოთ, ამას ვერ შევძლებთ, იმიტომ რომ ამას ჭირდება კომპეტენტური ორგანო, რომელიც კანონმდებლობით იქნება უფლებამოსილი, რომ მიიღოს ინფორმაცია და კონკრეტულად შეისწავლოს, სად არის ესეთი გარიგებები. და თუ არის ესეთი გარიგებები, იმავე კანონმდებლობის საფუძველზე მიიღოს ისეთი გადაწყვეტილებები, რომ ეს გარიგებები მოიშალოს. ანუ საუბარი არის სპეციალურ სახელმწიფო სტრუქტურაზე. ასეთი სტრუქტურა საქართველოში არის კონკურენციის და მომხმარებელთა უფლებების დაცვის სააგენტო. ეს მნიშვნელოვანი სტრუქტურაა. ადრე 90-იან წლებში საქართველოს მიღებული ჰქონდა კანონი ანტიმონოპოლიური რეგულირების შესახებ, ანუ კანონი, რომელიც მონოპოლიების საქმიანობას დაარეგულირებდა. შემდეგ ვარდების რევოლუციის შემდეგ, როდესაც ბატონი კახა ბენდუქიძე იქნა ჩამოყვანილი თბილისში მთავრობაში, მან ეს კანონმდებლობა პარლამენტს გააუქმებინა. შეიქმნა კონკურენციის ხელშემწყობი სტრუქტურა, მაგრამ ეს სტრუქტურა იყო ფორმალური, სამკაციანი და ინფორმაციასაც სრულყოფილად ვერ აგროვებდა არათუ გადაწყვეტილების მიღებას. მას შემდეგ, რაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, ამ მიმართულებით დიდი ნაბიჯები გადაიდგა, მიღებული იქნა საერთაშორისო სტანდარტის კანონმდებლობა კონკურენციის ხელშეწყობის და შემდეგ დაემატა მომხმარებელთა უფლებების დაცვაც და დღეს ეს ერთ-ერთ კომპეტენტურ ორგანოდ ჩამოყალიბდა. მაგრამ აშკარაა, რომ ამ ორგანოს სჭირდება მეტი მხარდაჭერა, მეტი გაძლიერება უწინარეს ყოვლისა საკანონმდებლო ფუნქციებით. ისეთი საკანონმდებლო ჩარჩოს მიღება, რომელიც უფრო ქმედითუნარიანს გახდის ამ ორგანოს, რომ შეისწავლოს ბაზარზე არსებული ვითარება და მიიღოს გადაწყვეტილებები. სწორედ მთავრობის მიდგომა იმასთან დაკავშირებით, რომ შექმნილიყო ორი კომისია, არის ერთადერთი სწორი მიდგომა. რადგანაც სამთავრობო კომისია კონკრეტულად სწავლობს დღეს მოქმედ საკანონმდებლო ჩარჩოში თუ კი არის რაიმე დარღვევები. მაგალითად, იგივე ეგრეთ წოდებული ქეშბექები, რომელიც საერთოდ გაუგებარია რატო უნდა არსებობდეს და რამდენად ჯდება ქართულ კანონმდებლობაში. ეტყობა სადღაც ხვრელია. სწორედ ამიტომ, რომ შეიძლება კანონმდებლობაში იყოს ხვრელები, გადაწყვიტა შექმნილიყო მეორე კომისია, საპარლამენტო კომისია, რომელიც უკვე სწავლობს შექმნილ ვითარებაში, რომ გამოსწორდეს სიტუაცია, რა უნდა გაკეთდეს ქვეყანაში, რა უნდა გაკეთდეს ქვეყანაში იმისთვის, რომ აი ეს ბარიერები ბაზარზე შეცვლის, ბაზარზე საქმიანობის, ეს ქეშბექების გაუგებარი სისტემა, ეს ყველაფერი მოიშალოს და საბოლოო ჯამში მივიღოთ ისეთი წარმოქმნის მექანიზმი, რომელიც უფრო ადეკვატური იქნება საბაზრო ეკონომიკის პირობებში მცხოვრები ადამიანებისთვის. ასევე მივესალმები იმას, რომ როგორც ერთი კომისია, ასევე მეორე კომისია მჭიდროდ მუშაობს ბიზნესმენებთან და რატომ? იმიტომ რომ ბიზნესმა ყველაზე კარგად იცის რა პრობლემების წინაშე დგას. ეს არის როგორც მწარმოებლები ადგილობრივი, ასევე იმპორტიორები, ესევე ქსელური მაღაზიები, ანუ მთელი სისტემა არის ჯაჭვის, რომელსაც სჭირდება შესწავლა. და აი მე რო ვთქვი, რომ ეკონომიკური ზრდა რომ მოსახლეობამ უფრო უკეთესად იგრძნოს, ამისთვის ჩვენ გვჭირდება არა მარტო ფასების დარეგულირება, არამედ პარალელურად მეორე რამ. ეს არის ადგილობრივი წარმოების გაზრდა. და ახლა ადგილობრივი წარმოება თუ ქმნის რაღაც პროდუქციას, ხოლო ეს პროდუქცია დახლამდე ვერ მიდის, ან გაჭირვებით მიდის, ან დიდი ფასდამატით მიდის, ესეც რა თქმა უნდა დიდი ხეირი არ არის მოსახლეობისთვის. იმავდროულად ადგილობრივი პროდუქციის წარმოების ზრდა არის რეალური გზა იმისკენ, რასაც ეკონომისტები ვეძახით ინკლუზიურ ეკონომიკურ ზრდას. ინკლუზიური, ანუ ჩართულობითი ეკონომიკური ზრდა. იმიტომ რომ ინკლუზიური გზა, ანუ მოსახლეობის ჩართულობის გზა ეკონომიკაში შესაძლებელი არის მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ აშენდება ქარხნები, თუ აშენდება, შეიქმნება ახალი ფირმები, სადაც ადამიანები დასაქმდებიან, მიიღებენ მეტ შემოსავლებს და ეს აისახება როგორც ზრდაზე, ასევე შემოსავლებით ეს ადამიანები ბევრად უკეთეს მდგომარეობაში აღმოჩნდებიან. ხოლო ადგილობრივი წარმოების ბაზარზე მიწოდებით, რა თქმა უნდა, ფასების შემცირებისკენ სერიოზული სტიმული იქნება. ეხლა თქვენ რაც ჩამოთვალეთ ბატონო ლადო, ის მექანიზმი რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისათვის, რომ რაღაცნაირად დაიწყოს რეგულირების პროცესი, ამ ნაბიჯების პრაქტიკულად მთელი უმრავლესობა გადადგმულია. ანუ თქვენ ალბათ ეხლა მიადევნეთ თვალი, როცა იყო ლაპარაკი, რომ მთავრობამ გარდა იმისა, რომ ეს კომისიები დაიწყო და შეხვედრებია მუშაობა, უკვე განახორციელა კვლევა და ჩვენ მოვისმენთ ესეთი რიცხვი, რომ საშუალო ფასნამატი საბაჟოდან ვიდრე დახლამდე, სანამ მყიდველი იყიდის, საშუალოდ, იმიტომ რომ მთელ რიგ პოზიციებზე შეიძლება იყოს 150% რაღაცაზე ნაკლები, მაგრამ გასაშუალოებული ეს არის 86%. მთავრობამ ასევე შეისწავლა მექანიზმი, როგორ ხდება ამ ფასნამატის წარმოქმნა, აი ზუსტად იგივე აი ამ ქეშბექების თუ სხვადასხვა დაბეგვრის ინსტრუმენტებით, მოკლედ ესე რომ ვთქვათ, საცალო ვაჭრობიდან სადისტრიბუციო ქსელის მიმართ ხდება ამ ფასის გენერირება და მერე ჩვენ ვიღებთ ერთგვარ ჯაჭვისებრ რეაქციას, იმიტომ რომ რაღაცას რო უძვირებ, იმან მოგება უნდა ნახოს, ის თავის მხრივ აძვირებს, მოკლედ ერთმანეთს ფასი აძვირებს და ადის ზევით და რაც მთავარია, აღმოჩნდა, რომ ვინაიდან აქ ხო არ არის რაღაც განყენებულ ფასზე ადამიანს კონკრეტული პროდუქტი სჭირდება არა მხოლოდ იაფად, არამედ ხელმისაწვდომ მდებარეობაზე. ის თუ წავიდა ეხლა სხვა ქალაქში საყიდლად, ტრანსპორტი და დრო, ასევე ფული ღირს, ხო? და შესაბამისად ეს ქსელი ყველა ამ კომპონენტს აკონტროლებს ვიღაცა, კერძო ბიზნესი, რომელიც არის ორიენტირებული მოგებაზე და მის უპირატეს მდგომარეობას იყენებს იმისათვის, რომ გაზარდოს შემოსავალი. ეს შესწავლილია რამდენი ეგეთი ქსელური მარკეტი არსებობს ძირითადი, მათი მფლობელები რამდენიმე შეიძლება იყოს ერთი მფლობელის ხელში და როგორ ხდება მოგების მოკლედ გენერირება და გვაქვს ძალიან ისეთი მძიმე ვითარება. აღმოჩნდა, რომ საბაზრო ეკონომიკას ესე მიშვებულმა ან თავისუფლებამ, ნუ არაფერი, უბრალოდ მოსახლეობა არის გადაქცეული ერთ დიდ ბაზრად, რომელსაც რაკი მოსახლეობა სხვა გზა არ აქვს და იძულებულია ეს ტვირთი გადაიხადოს, იხდის ამას. რომ საჭმელია ეს საკვები პროდუქტი ხო უნდა იყიდოს და ეს რაც ჯამურად იხდება, აი ეს ბიზნესი ამას უბრალოდ ინაწილებს. რატო ეომონ ერთმანეთს კონკურენციით, როდესაც შეუძლიათ მათ უბრალოდ ბაზარი გაიყონ, ფასები მაღლა დაიჭირონ, ალტერნატივა არ არის რომ შენ უბრალოდ ეხლა როგორ უნდა მოახერხო რომ პური არ იყიდო და ეს ყველაფერი ესე იხდება. ჩვენ ეხლა ვართ პროცესის სადღაც შუაში, ხო? ჩვენ დავინახეთ, რომ პრობლემა სად არის, დავინახეთ ღიად ეს ინფორმაცია ყოველდღიურად ვრცელდება, თუმცა ჩვენ ჯერ არ ვიცით რა ნაბიჯს გადადგამს მთავრობა. გარდა იმისა, რომ თქვენ რაც ბრძანეთ, რომ აი საკანონმდებლო რეგულაცია, რომელსაც მე სიმართლე გითხრათ, დიდწილად არ მჯერა, იმიტომ რომ ბიზნესის ხელში არის ინსტრუმენტი, რაც ვთქვათ მარკეტინგი. ის არ დაარქმევს, ამ 9 ტიპის გადასახადს ახდევინებს, მაგალითად მარკეტების ქსელი, სადისტრიბუციო კომპანია იქნება თუ სხვა. ყველა ვარიანტში სადისტრიბუციო კომპანიაა მთავარი მიმწოდებელი, იმიტომ რომ ეხლა საცალოდ პირდაპირ მარკეტში არ მიდის. და ადგილობრივი წარმოების გაზრდა ამას ხელს ვერ უწყობს, იმიტომ რომ ის ადგილობრივი წარმოება, რაც ისე და ვთქვათ არსებობს, ის ვერ ახერხებს ამ კონკურენციის პირობებში მარკეტში შესულს. ეხლა რაც არ უნდა გაზარდო, არაკონკურენტუნარიანი ხდება, ხო? ამიტომ დისტრიბუცია, რომელსაც ბევრი პროდუქცია გააჩნია და ერთიანად ეს ვთქვათ პაკეტურად ახდენს მოლაპარაკებას საცალო ქსელთან, მას გარკვეული პლუსი გააჩნია, მაგრამ მას უწევს ძალიან დიდი ბეგარის, ესე ვთქვათ, გადახდა. ანუ 9 ტიპის არის, აი თაროზე, სად გინდა რომ იყოს, შესვლის, ახალი ფილიალის გახსნის და მოკლედ ეს ჩამონათვალი ადრის 9-მდე. ის უბრალოდ შესვლის სახელწოდებას. ყველაფერს გაატარებს მარკეტინგში, ხო? აბა როგორ გინდა ხა შენ თუ გინდა უკეთესი ადგილი, გადაიხადე ფული. ანუ მარკეტინგული ხარჯი ისეთი განსაზღვრებაა, ამას ვერ აკრძალავ. და ნუ ამის მიუხედავად, ვთქვათ, რაღაცა გატარდა საკანონმდებლო ცვლილება, აღსრულების მექანიზმი, ასე შემდეგ. თქვენ თუ იცით თქვენი გამოცდილებით, შეიძლება თუ არა მთავრობას გააჩნდეს ან გამოიყენოს ან შექმნას სხვა ინსტრუმენტი, რომლითაც ისე ჩაერევა ბაზრის საქმიანობაში, რომ მან წაახალისოს კონკურენცია და ამითი უზრუნველყოს ფასების დაწევა. ეხლა როგორ არის, იცით, თქვენ კარგად გამიჯინეთ. ერთი არის მწარმოებლების სტიმულირება. ახლა საქართველოში საკმაოდ კარგად გამოიყენება და ესეთი პროექტი აწარმოე საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ მე მის მიმართ სერიოზული კრიტიკული შენიშვნებიც მქონდა და ვთვლი, რომ მომავალში ეს უნდა გამოსწორდეს. აწარმოეს საქართველოში პროგრამას ქვია აწარმოეს საქართველოში და არა დაასვენეს საქართველოში. რატო გავუსვი ამას ხაზი? იმიტომ რომ აწარმოეს საქართველო ასევე კრედიტებს გასცემდა ტურისტული ბიზნესისთვის. ხოლო ტურისტული ბიზნესი ეს ყველაზე ადვილად გასამართი და ყველაზე ისეთი ბიზნესია, რომელსაც სახელმწიფო რესურსი ამაზე არ უნდა მიდიოდეს. და რეალურად წარმოებაზე უნდა წასულიყო ეს თანხები. ეხლა დღეს მიდის სერიოზული რეფორმირება ამ მიმართულებით, რამდენადაც ვიცი, საპარტნიორო ფონდთან ეს ფონდი, ეს პროექტი ერთიანდება, შეიქმნება ერთიანი ბანკი, ჯერ მის შესახებ ინფორმაცია დეტალური არ არის, მაგრამ სწორედ საუბარია იმაზე, რომ ეს არ იქნება ჩვეულებრივი კომერციული ბანკი, ეს იქნება ისეთი ბანკი, რომელიც გარკვეულ ინვესტიციებზე იქნება ორიენტირებული. რაც შეეხება სხვა მექანიზმებს, უწინარეს ყოვლისა, აი კიდევ უფრო მეტი ინსტრუმენტებით უნდა აღიჭუროს კონკურენციის სააგენტო. იმიტომ რომ პირველი ფუნქცია მისი არის შეისწავლოს. აი თქვენ ბრძანეთ, შეიძლება ერთი და იგივე სუბიექტი იყოს რამდენიმე ქსელური მარკეტის უკან, ან არაქსელური მარკეტის უკან. შეიძლება, ხო? ამას შესწავლა სჭირდება. ამას შესწავლა ესე ჩვეულებრივი ადამიანი ვერ შეისწავლის, ამას სჭირდება კანონით ნებადართული უფლებამოსილება, რომელთაც მას შეიძლება ამ უფლებამოსილ ორგანოს გამოითხოვოს დოკუმენტები, შეისწავლოს და მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილებები. აი ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი საკითხი არის დარეგულირებადი. მე მაგალითად როცა ტელევიზიით იყო რამდენიმე ასეთი გადაცემა ეთერში ხელმისაწვდომი, ყველაზე მეტად მაინტერესებდა იმ წუხილების მოსმენა, რასაც იძახდნენ ქართველი მწარმოებლები. როგორ უჭირთ მათ ბაზარზე შესვლა, როგორ უჭირთ მათ დაღლზე ადგილის მოძიება და ასე შემდეგ. ანუ მათ იციან ეს პრობლემები და რა თქმა უნდა, ამის გადაწყვეტა მთავრობას ხელს ეწიფება. თანაც ვადებიც კონკრეტული აქვს მთავრობას აღებული. აპრილის ბოლოსთვის უკვე უნდა იყოს ყველაფერი გამზადებული. პრაქტიკულად საუბარი არის დარჩენილ ორ თვეზე. ხო. ეს საინტერესოა და თქვენ უკვე ახსენეთ ბანკიც და უკვე ცნობილია. ეს ისე ბანკი რო ურევია სახელწოდებაში, ხა ადამიანებს რაღაც კლასიკური გაგებით ბანკი ჰქვიათ, თუმცაღა მის სტრუქტურა აბსოლუტურად სხვა რამ იქნება. სხვა და სხვა უწყებები გაუქმდება და აი მიმართულებების სახით შევა, რაც გადაჭრის სხვათა შორის ამ პრობლემას, რასაც თქვენ თქვით, რომ აი ტურისტული მიმართულება, ანუ წარმოებაში თუ ენერგეტიკაში ჩადებული თანხები და შემწეობა იქნება საერთოდ პროგრამებულად დაიღო რა თქმა უნდა და ეს შეუწყობს ძალიან ისეთ მიზნობრივად ხელს და როგორც ვატყობ თქვენ ესე იგი ეს გადაწყვეტილება კიდევ უფრო მეტად მოგწონთ, რაც საშუალებას, თუმცაღა ეს ცოტა სხვა ნაწილია, მეორე მხრივ ეს ფასების რეგულაციის მხრივ ისეთი სპეციფიკა მე კარგად ვერ ვირკვევი და ცოტა ვერ ხვდები რანაირად შეიძლება გამოიყენოს ხელისუფლებამ რა ინსტრუმენტი ისე რომ ამას არ ქონდეს ერთგვარი რაღაცა იძულების მექანიზმი, ანუ არსებული საბაზრო ჩარჩოთი, მით რომ თავისუფლება არ შეზღუდო, მაინც მოახერხო. რამე მაგალითი არსებობს რამე ქვეყანაში, სადაც მსგავსი პრობლემა იყო და მერე გატარებულა ნაბიჯები. ძალიან კარგი კითხვაა ბატონ გურამ. საქმე იმაში გახლავთ, რომ როდესაც არსებობს ანტიმონოპოლიური რეგულირება, ან კონკურენციის ხელშეწყობის რეგულირება, ეს უკვე არის ჩარევა ბაზარში. ეს უკვე არის გარკვეული შეზღუდვის თამაშის წესების დაწესება იმ წესებით, რომელიც ბიზნესმენს გარკვეულად შეზღუდავს. მაგრამ უბრალოდ ხო არ ჭირს მერე ამის აღმოჩენა, იმიტომ რომ შენ თუ იტყვი, რომ აი რაღაც გაკეთება არ შეიძლება, ბიზნესი იპოვის სხვა ხვრელს, სხვანაირად изამს. რა თქმა უნდა, ბიზნესი ყოველთვის ორიენტირებულია მაქსიმალური მოგების მიღებაზე. ამიტომ მიდგომა არის კომპლექსური საჭირო. ყველა მხარეს უნდა მოусმინოს მთავრობამ, კიდევ ერთხელ დისტრიბუტორებს, იმპორტიორებს, ადგილობრივ მწარმოებლებს, თვითონ ქსელურ მარკეტებს, ყველას უნდა მოусმინოს და შესაბამისად მერე მიიღოს გადაწყვეტილებები. შეიძლება საგადასახადო კანონმდებლობაში იყოს ცვლილება შესატანი, შეიძლება უფრო გასაძლიერებელი იყოს კონკურენციის მარეგულირებელი აქტები, შეიძლება სრულად ახალი კანონის მიღებაც იყოს საჭირო. ეს უკვე ის გამოდის იმ მენიუდან, რაც გააჩნია ზოგადად მთავრობას. ერთ რამეს გეტყვით ბატონ გურამ. როდესაც საბაზრო ეკონომიკაზე გადასვლა დაიწყო, მაშინ ძალიან ბევრი კითხვები იყო და ნაკლები პასუხები და ხელში ჩამივარდა ძალიან საინტერესო წიგნი საბაზრო ეკონომიკაზე გადასვლის და კონკურენციის ხელშეწყობის ავტორები იყვნენ. ავსტრიელი ეკონომისტები. სამწუხაროდ მათი გვარი არ მახსოვს, იმიტომ რომ ეს სადღაც ერთი 30 წლის წინ მაქვს წიგნი წაკითხული. მაგრამ ყველაზე მეტად რა დამახსოვრდა. ისინი იწყებდნენ იმით, რომ ანტიმონოპოლიური საქმიანობა, ანუ ანტიმონოპოლიური რეგულირება ეკონომიკის, მაშინ როგორც გითხარით, უფრო ანტიმონოპოლიური იყო ვიდრე კონკურენციის ხელშეწყობა. ეს მექანიზმი არის ძალიან ცუდი, მაგრამ ნებისმიერი სხვა მექანიზმი ბევრად უარესია. ანუ ეს იყო პრაქტიკულად პერაფრაზი ჩერჩილის ცნობილი გამოთქმის, უინსტონ ჩერჩილის გამოთქმის დემოკრატიასთან მიმართებაში. ანუ ნებისმიერი სახელმწიფოს ჩარევა ასეთი რეგულირების არ არის კარგი, მაგრამ ამის არ ჩარევა კიდევ უფრო უკეთესი არის ვისთვის, იმიტომ რომ ეკონომიკა ეკონომიკისთვის ხო არ არის, ეკონომიკა არის მოსახლეობისთვის, ხალხისთვის. ხო, წინააღმდეგ შემთხვევაში მთელი ბაზარი დაემსგავსება აი თამაში როა მონოპოლია იმას, რომელიც აუცილებლად ბოლოს ყველაფერი ერთი ადამიანის ხელში აღმოჩნდება, იმიტომ რომ თამაშს მას. ხო, კი ბატონო. ესე იგი, მე ჩემთვის როგორც არაეკონომისტისთვის ყველაზე უფრო აი ეს არგუმენტები, როცა მესმის ხელისუფლების გაცხადებული სურვილი თუ გეგმები თუ რაღაც კონტურები რა ნაბიჯი შეიძლება გადადგოს, ყველაზე ჭკუასთან ახლოს მეჩვენება ის, რომ მართლაც მოხდეს გამიჯნვა. და ამავე დროს მე ვნახე რამდენიმე, ესე ვთქვათ, სპეციალისტის ტექსტი იმასთან დაკავშირებით, რომ მართლაც ხო ეხა ეს გასაშუალოებული დათვლა ძალიან ისეთია რა, ზოგადი ორიენტაციის, იმიტომ რომ იქ რაღაცას შეიძლება მაღალი იყოს იგივე ინფლაციის პროცესი, რაღაცაზე დაბალი და ამის გამიჯნვა, რომ მოდი შევქმნათ რაღაც საბაზისო პირველადი პროდუქტების კალათა, რომელსაც განსაკუთრებული ყურადღება მიექცევა და აი აქ სწორედ უფრო მეტი ინსტრუმენტის გამოყენება მოხდეს რეგულაციისთვის და დანარჩენი სხვა რამ დაარეგულიროს ბაზარმა, როგორც არეგულირებს, იმიტომ რომ ის ბიზნესი ბევრს თვითონაც მიხვდება, ხო? ეხა თუ კი ბიზნესი ამას ძალიან ადვილად ითვლის, თუ კი ის ნახავს, რომ ფასს ნამატი მაღალია და რაღაც პროდუქტი გაძვირდა და ის პირველადი არ არის, უბრალოდ შემცირდება მისი გაყიდვა. სადღაც მიხვდება, რომ იმისათვის რომ გაყიდოს, უნდა გააიაფოს, ხო? ეს ელემენტარული პრინციპია. აბა წაგებაზე ხო არ წავა? მაგრამ მაშინ, როდესაც შენ არაფერი არ გზღუდავს და შეგეძლია ეხა ადამიანი იძულების წესით გადაახდენ, იმიტომ რომ მას სხვა არჩევანი არ აქვს, უნდა იყიდოს, ხო, რაღაც. აქედან გამომდინარე ამითი ხდება, ცხადია, რომ რაღაცნაირი რეგულაცია რა. და ამიტომ მე ყველაზე ახლოს ჭკუასთან მომეჩვენა სწორედ ეს, რომ მოხდეს ინფლაციის ამ ფორმით დათვლაც, აი ამ საბაზისო პროდუქციაზე და ფასების რეგულირებაც უფრო მეტად შეეხოს სწორედ ესეთ ამ ტიპის კალათას, იმიტომ რომ არჩევანი უბრალოდ უნდა არსებობდეს. პრინციპში დასავლურ ქვეყნებშიც ესეა, ხო, იქ სხვადასხვა კატეგორიის სუპერმარკეტები არსებობს. რა თქმა უნდა. და სადღაც ადამიანი აი ძალიან ხელმოკლედაც კი მან იცის სად იშოვოს, ძალიან პრაქტიკულად ჩვენთანაც ასეა. აი ეხლა არის შეგნებით არ დავასახელებ ამ სუპერმარკეტებს, იმიტომ რომ რეკლამაში არ ჩაგვეთვალოს. არის ესეთი სუპერმარკეტები, სადაც ყველაფერი არის ძვირი. იმიტომ რომ ითვლება, რომ ეს ეკოლოგიურად სუფთაა და ასე შემდეგ. მსგავსი რამ შეიძლება ზუსტად იგივეს მეორე სუპერმარკეტში ბევრად უფრო იაფია. უფრო ხო, ცხადია, მერე აცხადებენ აქციებს, მაგრამ როგორც აღმოჩნდა დათვლაში აქციების გათვალისწინებით, იმ პოზიციონერების გათვალისწინებით, რომ ვიღაც ქსელმა შეიძლება თქვას, რომ ეს არის რაღაც იაფიანი ქსელი, რაღაც აქციის დღე არის და მართლაც აი ადამიანი უნდა შეიაროს და ნახოს ამ დროს რა ხდება ხოლმე, ხო იქა. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით კი აღმოჩნდა, რომ სურსათი ჩვენთან არის მაინც ძვირი. ზუსტად იმიტომ, რომ ნახეთ, მაინც ძვირი, სწორედ იმიტომ არის, რომ რადგანაც ბაზარმა ეს წონასწორული ფასი მიიღო, იმიტომ რომ ადამიანს სხვა გზა არ აქვს. სულ ცოტა დღეში ერთხელ მაინც უნდა მიირთვას ულუფა. ორიზე თუ იქნება, ორჯერ შესაძლებლობა უკეთესი, სამჯერ მეტნაკლებად ნორმალური, მაგრამ ის ერთი ხო უნდა მიირთვას. ამიტომ როგორი მცირე შემოსავლებიც არ უნდა ქონდეს, პირველ რიგში საკვებზე მიდის თანხა. ამიტომ აი ეს წონასწორული ფასი რო არის, მერე სანახევი არც იმას გამოვრიცხავ, რომ მე რო გითხარით საგადასახადო კოდექსში შევიდეს ცვლილებები თქო. მაგალითად, არის მთელ რიგ ქვეყნებში, სადაც ძირითად პროდუქტებზე უფრო დაბალი არის დამატებული ღირებულების გადასახადი, ვიდრე ზოგადად ქვეყანაში. მაგრამ ამას კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, თუ არ მოყვება ბაზარზე თავისუფლად შესვლის შესაძლებლობა, მარტო დამატებული ღირებულების გადასახადის განაკვეთის შემცირებით მეტ მოგებას მივცემთ ბიზნესმენებს და ფასი არ შემცირდება. ამიტომ კონკურენცია არის აუცილებელი, რომ ბაზარზე შეღწევადობა იყოს ადვილი და ეს ქეშბექების სისტემა აუცილებლად არის დასარეგულირებელი, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე რთული. წარმოიდგინეთ, მეწარმე რომელმაც რაღაც ახალი პროდუქცია შექმნა, თავისთვის ახალი,. ბაზარზე რომ გაიტანოს, ჯერ ის ფინანსური რესურსიც არ არის, რომ იმ კეშბექზე გაურიგდეს ვიღაცას. და აი ესეთი რაღაცები, რა თქმა უნდა, კანონმდებლობით უნდა დარეგულირდეს. რო დაუბრუნდეთ ჩვენ ცოტა ისეთ მაკროეკონომიკურ საკითხებს, კიდევ ერთი, როგორც არაეკონომისტს რა მაშფოთებს. კი, ჩვენ ვხედავთ აი ამ პარამეტრებს, ხელისუფლებაც ხშირად აქვეყნებს რეიტინგებში პოზიციას. დიახ. მიღწევებს, ინფლაციის დონეც და ეკონომიკის ზრდაც. მაგრამ რა განაპირობებს ამ მონაცემებს? და ხომ არ არის ეს ერთგვარი რაღაც სხვადასხვა მიმართულებით გარკვეული ეკონომიკური ბუმის ეფექტი, დროებითი და შეიძლება თუ არა ხვალდაზე არა მარტო სტაგნაცია მივიღოთ, არამედ მივიღოთ უკუ ეფექტიც მაგალითად. ვერ გეტყვით, ეს ძალიან ბევრ ფაქტორზე არის დამოკიდებული. ერთ შემიძლია გითხრათ, რომ უშუალოდ ეკონომიკაში არსებული სიტუაციით, განსაკუთრებით მაკროეკონომიკური ინდიკატორების მიხედვით, რაიმე საფრთხე ქვეყნის ეკონომიკას არ ემუქრება. საქართველოს ეროვნული ბანკი აკონტროლებს სავალუტო ბაზარს, აკონტროლებს საბანკო სისტემას. ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენი ეროვნული ვალუტა ინარჩუნებს სტაბილურობას და ამ სტაბილურობის შენარჩუნების ფონზე საქართველოს ეროვნული ბანკის რეზერვები მზარდია. ანუ დღეს შეიძლება ითქვას, რომ რაიმე მაკროეკონომიკური პრობლემები საქართველოს ეკონომიკას ნამდვილად არ აქვს ისეთი, რის გამოც ჩვენ უფრო პესიმისტურ პროგნოზებს გავაკეთებდით და ამიტომ სავალუტო ფონდის და მსოფლიო ბანკის პროგნოზების და სხვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუციების პროგნოზებით საკმაოდ იმედის მომცემია. მაგრამ ეხლა ეკონომიკაზე ზემოქმედებს, მაგრამ არა მარტო ეკონომიკური ფაქტორები, არამედ გეოპოლიტიკური ფაქტორებიც, პოლიტიკური ფაქტორებიც, საერთაშორისო ფაქტორებიც. ბევრი რამე დამოკიდებულია იმაზე, როდის დამთავრდება ომი, რუსეთის ომი უკრაინაში. ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული იმაზე, როგორ განვითარდება ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის ურთიერთობა. ახლა ეს ორივე, ერთი რუსეთის ომი უკრაინაში და მეორე განსაკუთრებით შესაძლო ომი ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის, რომელიც ტერიტორიულად ჩვენთვის კიდევ უფრო ახლოს არის. მთელ რიგ გამოწვევების წინაშე აყენებს, ამიტომ აქ პროგნოზის გაკეთება არის შეუძლებელი და ამიტომაც არის იგივე საერთაშორისო სავალუტო ფონდი არა მარტო ასეთი პრობლემების გათვალისწინებით, არამედ ბევრი სხვა ფაქტორის გათვალისწინებითაც ყოველ კვარტალურად გადახედავს ხოლმე თავის პროგნოზებს, ხან ზრდის, ხან ამცირებს იმის და მიხედვით, როგორ იქნება მსოფლიოში და კერძოდ რეგიონში სიტუაცია. ეს გარე ფაქტორები ბუნებრივია მოქმედებს, იმიტომ რომ ომი ნიშნავს, რა ვიცი, ლოგიკური ლოჯისტიკური ჯაჭვების არევას, მიწოდებას, სხვადასხვა ტიპის რისკებს, ბუნებრივია, რაც წარმოიჩენს დესტაბილიზაციას და რა თქმა უნდა, ზეგავლენას ახდენს ინვესტიციებზე, ხა ვინ ჩადებს საომარ პირობებში, ხა, როგორც უკრაინაში არ ჩადებს იმას, არც იმ, რა ქვია, რესურსს, არც ესეთ ტურბულენტურ ვითარებაში არ ჩადებ, მაგრამ მაინც რაღაცნაირად ხდება, ჩვენ ვხედავთ ერთგვარად სტაბილურ გარემოს. მეორე ნაწილი არის ის, რომ თქვენი აზრით რამდენად ესმით მოსახლეობას აი ეს არქიტექტურა აი ამ უსაფრთხოების და კავშირი პოლიტიკური პროცესის, გეოპოლიტიკისა და ეკონომიკურ მაჩვენებლებთან. იმიტომ რომ ძალიან უცნაური, მე მაგალითად ეხლა ნელა პოლიტიკურ საკითხზე გადავდივარ, შეიძლება ითქვას, ძალიან უცნაური რაც არის, ჩვენ ვხედავთ გარკვეულ პოლიტიკურ აქტორებს ქვეყნის შიგნით, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული წინააღმდეგობის მოძრაობაში, მიაჩნიათ, რომ დღეს დგას ყოფნა არ ყოფნის საკითხი, ამიტომ მათ უბრალოდ სხვა გზა არ აქვთ, რომ ესე წინააღმდეგობა არ გაუწიონ და პრაქტიკულად ცოტა უკვე ბუნდოვანია, აი რეალურად რას ითხოვენ, რა უნდა მოხდეს, მაგრამ ეს წინააღმდეგობის მოძრაობით ცდილობენ შექმნან დესტაბილიზაცია, ანუ აიძულონ ხელისუფლება რაღაცა შეცვალოს. არ ვიცი, გადადგეს, გადმოდგეს თუ რა უნდა დანიშნოს. ჩემთვის ცოტა კიდე როგორც მომთხოვნები ვინ არიან, ეს ადრესატია უცნობი, ასევე მათი მოთხოვნა. მაგრამ ეს ფაქტორი იმისათვის, რომ ჩვენ ხვალ თითქოს მოტივირებულია იმითი, რომ უკეთესი ხვალინდელი დღე. უკეთესი ხვალინდელი დღე, როგორც აღმოჩნდა, გადის დღევანდელ უბედურ დღეზე, იმიტომ რომ აი ეს წინააღმდეგობა ბადებს გარკვეულად არასტაბილურ ვითარებას, იცვლება დამოკიდებულება, მოლოდინი და ეს ბუნებრივია მოქმედებს ეკონომიკაზე. როგორ შეიძლება ეს პარადოქსი აიხსნას? იცით, თქვენ კარგად ბრძანეთ ესე ფრაზა, რომ ყოფნა არ ყოფნის საკითხი. ჩვენ უნდა განვასხვაოთ ორი რამის ყოფნა არ ყოფნის. ცალკეული პირების თუ პარტიების პოლიტიკაში ყოფნა არ ყოფნის საკითხი და ქვეყნის ყოფნა არ ყოფნის საკითხი. როგორც წესი, ბევრ პოლიტიკოსს, რომელ პლატფორმაზეც არ უნდა იდგეს, გაიგივებული აქვს მისი პოლიტიკაში ყოფნა არ ყოფნა, ქვეყნის ყოფნა არ ყოფნასთან. ეს ორი სხვადასხვა რამეა. იმიტომ რომ აი არც თუ დიდი ხნის წინ მოგეხსენებათ იყო ასეთი მიდგომაც, რომ ოღონდაც ქვეყანაში ნეტა ბომბები ცვიოდესო ქვეყნის თავზეო და სირცხვილი ის სირცხვილია, რასაც ჩვენი მთავრობა აკეთებს. ამას როცა ადამიანი იძახის, იმას ბოლომდე გაცნობიერებული არა აქვს რის ხარჯი. აი ხშირად არის ასეთი ფრაზაც, რომ დონალდ ტრამპი და მისი გუნდი აქტიურად მუშაობს ჩვენს მეზობლებთან, სომხებთან და აზერბაიჯანელებთან. ახლა ვიცე-პრეზიდენტიც ჩავიდა იქ, გარკვეული პაკეტიც შესთავაზა, სტრატეგიული პარტნიორობა, ფინანსური პაკეტი, ეს საქართველოს გვერდი აუარა. ერთი მხრივ ეს ძალიან კარგია, რომ გვერდი აუარა და გეტყვით რატომ. საქართველო რო ყოფილიყო ომში ჩართული, ასევე არ აუვლიდა გვერდს. იმიტომ რომ ტრამპის პრიორიტეტი არის დღეს ომების დასრულება. ამას არც მალავს. და არა მარტო ამბიცია აქვს, რომ ნობელის პრემია მიიღოს მშვიდობის დარგში. ამას ღიადაც იძახის. მთავარი არის, რომ ომები დასრულდეს. თუ ომები უნდა დასრულდეს, სად არის მისი ფოკუსი? იქ, სადაც საომარი ვითარებაა. ამიტომ აზერბაიჯანი და სომხეთი იმიტომ მოხვდა მის ინტერესის სფეროში, რომ მან ჩათვალა კიდევ ერთხელ დასრულებულ ომად თავის 8 ჩამონათვალში და მიითვალა, რომ ეს ომიც მან დაასრულა. აი საქართველო რო ყოფილიყო ვინმესთან, მეზობელთან თუ არამეზობელთან ომში ჩართული, რა თქმა უნდა, ესეც ტრამპის აქტივში იქნებოდა და უკვე დიდი ხანია იქნებოდა აქტიური ურთიერთობა თბილისსა და ვაშინგტონს შორის. ამიტომ ამ ეტაპზე, რომ ეს ცოტა გახანგრძლივდა ურთიერთობის დალაგება, ამას აქვს ახსნა სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ტრამპი ძირითადად ფოკუსირებულია იმ რეგიონებზე, იმ ქვეყნებზე, სადაც ეს საომარი ვითარება. ნუ მე მაინც ვიტყოდი, რომ ეს მოდუსი მას ოპერირების უფრო 2025 წელს ჰქონდა და 2026 წელს საპირისპიროს ვხედავთ. მე მგონი ახალი ომების გაჩაღებაზეა ლაპარაკი, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ რა მოხდა ვენესუელაში, მისი ინტერესი გრენლანდიის მიმართ, ზეწოლა კანადაზე და რაც მთავარია, ყველაზე ცხელი წერტილი რაც იქნება, ეს არის ირანი. და ის საკითხი, რითაც აზერბაიჯანმა და დამარცხებულმა სომხეთმა მიიპყრო ამერიკის ყურადღება, სწორედ გარკვეულწილად შეიძლება ირანთან კონტექსტში მოხდეს, ირანის საზღვარზე ხდება ეს ყველაფერი, ხო? და ჩვენ გვესმის, რომ ის ასევე დიდ ზეწოლას ახორციელებს რუსეთზე, იმისათვის, რომ მას მთავარი იმ ომის დასრულება სურს და არ ყოველ შემთხვევაში, რაღაცა ევროპული მიმართულებისთვის ამის გადალოცვა. ეს სურათი ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, გასაგებია, რომ ეს მაკროეკონომიკური ფაქტორები როგორ მოქმედებს და პრინციპში ძალიან უცნაურია, რა თქმა უნდა, ქვეყნის შიგნით ამ პოლიტიკური ქცევა, იმიტომ რომ სწორედ ტრამპის ამ მოქმედებამ აჩვენა მთელი რიგი ქვეყნები სახლად დატოვა. იმიტომ რომ გაოგნდნენ, ანუ არავინ არ ელოდა, რომ მათი მოკავშირე, აი ისე უცებ არაფრის გამო, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ის რაღაც გრძელვადიან პერსპექტივაში ხედავს რისკს, დღეს თითქოს არაფერი არ მოასწავებდა, მან დაიწყო მთელი რიგი პროცესების არევა, გადალაგება, გადატვირთვა, შეცვლა და ამან ჩვენ ვხედავთ, რომ როგორც კი ამ მოცემულობის წინაშე აღმოჩნდნენ, მთელმა რიგმა ქვეყნებმა აი მყისიერად იცვალეს ფერი. განცხადებები არის სრულიად სხვადასხვაგვარი, ხო? ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ჩვენ თავზე, ვეღარ ვიქნებით ამერიკის იმედზე, უნდა ვეპარტნიოროთ სხვებს, გაიქცნენ ჩინეთში, გაიქცნენ ინდოეთში, სხვადასხვა გზას. ანუ უცებ აღმოჩნდა ძალიან მკაფიოდ, რომ მთავარი არის არა რაღაცა ერთგვარი ეფემერული ღირებულებები და რაღაც ლამაზი სიტყვების რო აწერია იმ დროშების ქვეშ დადგომა, არამედ მთავარი არის თურმე ქვეყნის ინტერესები. ეს არის ნომერი 1. კანადის პრემიერ-მინისტრმა დავოსის ფორუმზე ეს თქვა ყველაზე ღიად, რომ დიდი ხნის განმავლობაში ჩვენ თავსაც კი ვიტყუებდითო, რომ თითქოს აი ეს ლამაზი ვიტრინა არის უფრო მნიშვნელოვანი. დღეს ვიტრინა არის ჩამსხვრეული და ჩვენ გვიწევს ჩვენ თავზე ზრუნვა. როცა ხედავ, რომ შენ ეს არის მთავარი ინტერესი და შენ თავს უნდა გაუფრთხილდე, ზუსტად რამდენიმე წლის წინ სწორედ ამის გამო იყო კრიტიკის ობიექტი და დადანაშაულებული 1000 რაღაც სასიკვდილო ცოდვაში საქართველოს ხელისუფლება, რომ მან თქვა, რომ ჩვენი პრიორიტეტი არის ჩვენი ქვეყანა დავიცვათ და არ აღმოვჩნდეთ გაჭლეტილი. ეს ძალიან ნათელი საილუსტრაციო მაგალითი, რატომ ვერ ახდენს საკმარის ზეგავლენას ჩვენ საზოგადოებაზე. იცით, მე ვერ ვიტყოდი, რომ ვერ ახდენს. მე მგონი სწორედ საზოგადოებამ კარგად გააცნობიერა ეს და ამიქიდან გამომდინარე გააკეთა თავის. არჩევანი 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში. ამიტომ მე ვერ ვიტყოდი, რომ მოსახლეობას ეს არ ესმის. მე ვფიქრობ, აქ ცოტა საერთაშორისო კონტექსტის აღქმა, რა თქმა უნდა, ყველას არ შეუძლია, შეუძლებელიც არის ყველას მოვთხოვოთ და ყველა ადამიანი წინარე ყოვლისა გამოდის თავისი უშუალო საჭიროებით და თავისი იმ ტკივილით, რაც მას და მის ოჯახს და მის ახლობლებს აქვს. იმავდროულად ეხლა თქვენ რო ტრამპთან დაკავშირებით ილაპარაკეთ, ნახეთ აქაც როგორი ხანდახან ურთიერთგამორიცხავი რაღაცები გვესმის. ერთი მხრივ მან ჩატარებულ ოპერაციაზე, რომელიც განახორციელა ვენესუელაში, თქვა, რომ ეს მისი ინტერესების სფეროა. იგივე სიტყვები გაიმეორა, რომ გრენლანდიასთან თუ კანადასთან მიმართებაში, რომ საერთოდ დასავლეთ ნახევარსფერო ეს ამერიკის ინტერესებია. იმავდროულად მოვისმინეთ ასეთი ფრაზაც, რომ პუტინი განკვირვებული იყო, როგორ მოახერხე სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის მშვიდობის დამყარება და ის ძალიან დაინტერესებულია ამით, იმიტომ რომ ეს მისი ტერიტორიებია. ანუ ერთი მხრივ თქვა, რომ მე ჩავერიე აქ ვარეგულირებ და ჩემი ინტერესები მაქვს, იმავდროულად თქვა ეს პუტინის ტერიტორიები. რაც ქვია ახლა აზერბაიჯანი და სომხეთი როგორ არის პუტინის ტერიტორიები, ეს არის დამოუკიდებელი სახელმწიფოები. ამიტომ ჩვენ მაინც ერთმანეთს უნდა გამივიჯნოთ ორი რამე, ერთი რასაც ტრამპი ლაპარაკობს და მეორე რასაც ის აკეთებს. იმიტომ რომ ყოველთვის მის მიერ მოქმედება და მის სიტყვები ერთმანეთთან ყოველთვის შესაბამისობაში არ არის. მაგრამ იმის გაცნობიერება, რომ დღეს ქვეყნის უსაფრთხოება არის ყველაზე მთავარი პრობლემა, ეს უკვე არათუ საქართველოს პრობლემა, ეს ყველას პრობლემა არის, მთელი მსოფლიოს პრობლემა არის. დღეს ევროკავშირიც მიხვდა და ევროკავშირის ცალკეული ქვეყნებიც მიხვდნენ, რომ უსაფრთხოების საკითხები არის უწინარეს ყოვლისა გადასაწყვეტი. და მარტო იმის ბიძია სემის იმედზე ყოფნა, რომ ის დაგვეხმარება რამე რო იყოს, ეს აღარ არის საკმარისი. ამიტომ ამ მიმართულებით უკვე სულ ყველა შესაბამის ნაბიჯებს გადადგამს და შეიძლება ასეც ითქვას, რომ საქართველომ გარკვეულწილად დაასწრო მოვლენებს, იგრძნო იმის შესაძლებლობა, რომ ეს უსაფრთხოების საკითხები გახდებოდა ნომერ პირველი და გარკვეულწილად დაასწრო მოვლენებს და მიიღო გარკვეული პრევენციული ზომები. ახლა 100%-იანი უსაფრთხოება საერთოდ მსოფლიოში არ არსებობს, მაგრამ უსაფრთხოება იმ დონემდე დაყვანილი, რომ აი აშკარად გამოკვეთილი საფრთხეები რაღაც წილად შეამცირო, საფრთხეების ზეწოლა, ეს რა თქმა უნდა უკვე ეროვნული მთავრობების პრეროგატივაა და აქ შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს მთავრობა მეტნაკლებად ადეკვატურად იმოქმედა. თქვენ პრაქტიკულად ეხლა ძალიან არა მარტო მომსწრე ხართ ბოლო მაგალითად ოთხი ათეული წლის ქართული პოლიტიკის, არამედ მონაწილეც, ხო? რაიმე შეგვიძლია რაღაც პარალელი გავავლოთ, რომ აი ესეთი პოლარიზებული გარემო, როდესაც თითქოს ყველა არგუმენტი, ყველა მონაცემი ჩვენ გვანახებს ნათლად, რომ რა ნაბიჯების გადადგმაა სწორი, რა პოლიტიკის გატარებაა სწორი და ამის მიუხედავად არსებობს არა უბრალოდ რაღაც კრიტიკა, არამედ სრულიად რადიკალურად საპირისპირო დამოკიდებულება, განწყობა და მოსაზრებები. შეიძლება თუ არა ეს შევადაროთ აი ჩვენი ბოლო ოთხი ათეული წლის განმავლობაში რამე პერიოდს ისტორიის, როცა ძალიან მძიმე წლები გვქონია. თუ იყო რაღაც დიდი საკითხი, რომელიც ყველას პრინციპში ესმოდა. იცით, იყო დიდი საკითხი, როცა ყველას ერთნაირად, თითქმის ყველას ერთნაირად ესმოდა, ეს იყო 9 აპრილი და 9 აპრილის შემდეგ განვითარებული მოვლენები, მაგრამ აი პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას პრეზიდენტობის დროს გარკვეულწილად მოხდა საზოგადოებაში გახლეჩა და ეს გახლეჩვა მოგვდევს, როდესაც ადამიანები ერთმანეთს როცა ერთმანეთთან საუბრობენ, ერთმანეთს არ ესმის, იმიტომ რომ არც კი უსმენენ. ყველას აქვს ამოსავალი, რომ ეს არის სწორი და მეორე მხარე არის მიუღებელი. 90-იან წლებში, როცა სამოქალაქო დაპირისპირებაც იყო 90-იან წლების დასაწყისში საქართველოში, მაშინ ბარიკადის ორივე მხარეს მდგომი ქართველები, რომლებიც ხშირად ერთმანეთს ესროდნენ, ორივე ფიქრობდა, რომ საქართველოსთვის დებდა თავს და საქართველოსთვის იბრძოდა. მაგრამ პრაქტიკულად ორივე ერთმანეთს ანადგურებდა, ისევ საქართველოს მოსახლეობას ამცირებდა. აი ეს გახლეჩილობა სხვადასხვა ფორმით შენარჩუნდა ედუარდ შევარდნაძის პრეზიდენტობის დროს, შემდეგ უფრო მწვავე ფორმები მიიღო საერთოდ ინტელიგენციის ჩარეცხვასთან დაკავშირებით მიხეილ სააკაშვილის დროს, მისი პრეზიდენტობის დროს და ეს გრძელდება სამწუხაროდ დღესაც. ამიტომ აი ჩვენ ტელეეთერითაც ვნახეთ რამდენიმე დებატები. რა აჩვენა ამ დებატებმა? დებატებმა აჩვენა ის, რომ გამარჯვებულის გამოვლინა შეუძლებელია. იმიტომ რომ ერთი მეორეს არ უგდებს ყურს, ერთი მეორეს არგუმენტებით თითქმის არც ერთ დებატებზე არ ელაპარაკება. უბრალოდ ეს დებატები არის ილუსტრაცია მაყურებლისთვის, მომავალი ამომრჩევლისთვის, რომ თვითონ ჩამოყალიბდეს ვის დაუჭირავს ხარი. იმიტომ რომ ვისაც ჯერა რომ პოზიცია ანი არის მართალი, იმას ვერ გადაარწმუნებ, ვისაც ჯერა რომ პოზიცია ბანი არის მართალი, იმას ვერ გადაარწმუნებ, ხოლო არის საკმაოდ დიდი ნაწილი ჩვენი მოსახლეობის, რომელსაც უნდა გარკვევა. აი ეს მისთვის ეს დებატები არის გარკვეულწილად ინფორმაციის მიწოდება, რომ ესენი მართალი ერთმანეთში ვერდოს ვერ მორიგდებიან, მაგრამ შენ გააკეთე არჩევანი მომავალში. აი ამას ეს პოზიცია აქვს, ამას ეს. კი, ეს მესმის რომ ეს ჩანს კიდევაც, მაგრამ მთავარი პრობლემა ის არის, რომ უკვე ამოსავალი წერტილი, ანუ მსოფლმხედველობრივი ამოსავალი წერტილი არის აცდენილი და ეს არის სხვადასხვა. ამიტომ მე ვერც ხვდები მთელ რიგ საკითხებზე, როგორ უნდა მოხდეს ეს დებატები. ვინც წარმოადგენს მეორე მხარეს, უდიდესი ნაწილი იქიდან პირდაპირ ბოიკოტს უცხადებს არა მარტო სხვა ინსტიტუციებს, უკვე ეს სახასიათო გახდა, არამედ ამ დებატებსაც, მაგრამ მცირე ნაწილი, რომელიც იქ მიდის, მთავარ მოტივაციად იძულებულია თქვას, რომ არა მე იმიტომ მივდივარ, რომ ვამხილო და თითქოს რაღაც აუდიტორიას გავაგონოთ ჩვენი ალტერნატიული ხმა, რომელიც თითქოს არ ესმის, რა ვიცი ამ ქვეყანაში. ბატონ გურამ, მოდი ვთქვათ, ეს მათი პოზიციაც ჯობია მივიდნენ და ამხილონ, ვიდრე საერთოდ არ მივიდნენ. ხო, არა, კაია რომ მიდიან და ამხილენ, მაგრამ უკვე შემდეგი ეტაპი არის, რომ ხო არ ვცადოთ, აბა, იმიტომ რომ თითქოს ამ ქვეყანაში ყველა ლაპარაკობს ერთობაზე, ჩვენი რაღაც გერბის ქვეშ დევიზი წერია, რომ ძალა ერთობაშია, მაგრამ რეალურად როცა საქმე საქმეზე მიდის, არავის არ შეუძლია ერთობის გაკეთება. ერთობა ნიშნავს კონსენსუსს, დათმობას, საერთო ენის გამონახვას, რაღაცეების გარეშემო და ადამიანის გარეშე თუნდაც გაერთიანებას. ამ მხრივ გვაქვს კატასტროფული მდგომარეობა. სხვა შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ამას ძალიან ბევრი არ აქცევს ყურადღებას და გონიათ ხო განსაკუთრებით ოპონენტები, რომლებიც ცდილობენ ყველაფრის დემონიზება მოახდინონ, რომ რითი უგებს გარდა სხვადასხვა სიმართლისა და იმისი, რომ საბოლოო ჯამში დრომ გამოაჩინა სხვადასხვა პოზიციის სიმართლე, რითი უგებს მმართველი პარტია და დანარჩენ ოპოზიციას, რომ ის აჩვენებს მდგრადობას და ერთიანობას. ის არ იშლება. და ის გარდა იმისა, რომ ის აჩვენებს კიდე სხვა ტიპის სიჯანსაღესაც, რომ მას შეუძლია ნებისმიერი რამ რაღაც რუდიმენტივით მოიკვეთოს, თუ კი ის დადანაშაულებული იქნება რაღაც გადაცდომაში, მეორე მხარეს ჩვენ ვერ ვნახავთ ვერაფერს მსგავს. ანუ ორი და სამი ადამიანის ერთობაც კი რაღაც მომენტში ბოლოს თითო კაცდება და იშლება კიდევაც და ეს სადღაც მიუხედავად იმისა, რომ ამაზე ლაპარაკი არ ხდება, არ შეიძლება არ ახდენდეს ზეგავლენას მაყურებელზე თუ ამომრჩეველზე. რა თქმა უნდა. რა ეს არის ერთგვარად ძალის დემონსტრირება, რაც ასხივებს ამას, ხო? და ბუნებრივია, რომ ადამიანი ირჩევს სწორედ ამ რისკებს. თქვენი ბოლო კითხვა რო დაგისვათ, თქვენი მოლოდინი და პროგნოზი მოკლედ რა არის იმ შემთხვევაში, თუ კი აი უბრალოდ რაღაც დიდი ძვრები არ მოხდება გარეშე, ჩვენ არ ვნახოთ ირანში ომს, ან დასრულებისკენ წავა და არ გამწვავდება უკრაინაში ომი, საქართველო როგორ შეიძლება გააგრძელოს აი თავისი ეკონომიკური პროგრესი, იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენს პატარა მიკრორეგიონში გარკვეული ცვლილებები არის. იხსნება, ანუ მუშაობს აზერბაიჯანი და სომხეთი რაღაც ახალი ტრანსპორტის დერეფნის გახსნაზე და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, საქართველოს თავისი გეოპოლიტიკური და გეოეკონომიკური მდგომარეობა არ შეუცვლია, ეს შეუძლებელიც არის. ინტერესი, რომ შუადერეფანი ამუშავდეს, საკმაოდ მაღალია. ამას უკვე ადასტურებს ბრიუსელის პოზიციაც. კიდევ ერთხელ, თუმცა ეს ჩვენთვის ისედაც ნათელი იყო. შუადერეფანი მართალია ჩინური პროექტია, მაგრამ ჩინეთთან ურთიერთობის დარეგულირებით დაინტერესებული არის მთელი რიგი ევროპული სახელმწიფო. არ ვლაპარაკობ იმაზეც, რომ დონალდ ტრამპმა არც თუ დიდი ხნის წინ გააკეთა განცხადება, რომ კარგი ურთიერთობა აქვს პრეზიდენტ სი ძინპინთან და აპირებს ორი შეხვედრის გამართვას, ერთი ვაშინგტონში, მეორე პეკინში. ანუ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ შუა დერეფნის ამოქმედებას აქვს სერიოზული პერსპექტივა და აქაც ხედვა არის დამოკიდებული, ბევრად დამოკიდებული იმაზე, ამ დერეფნის წარმატება დამოკიდებულია ანაკლიის პორტის მშენებლობასთან. ბუნებრივია, ანაკლიის პორტი რო კომერციულად მომგებიანი იყოს, აუცილებელი არის ტვირთები, ეს ტვირთები არის არა მარტო ცენტრალური აზიის ქვეყნებიდან, არამედ ჩინეთიდან. ასევე თუ ჩინეთმა და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაარეგულირეს ურთიერთობა, ზანგეზურის დერეფანიც ამოქმედდება, იქაც იქნება ჩინური ტვირთები და ეს ტვირთები იქნება არა ურთიერთგამომრიცხავი შუა დერეფანი და ზანგეზურის დერეფანი, არამედ ურთიერთშემავსებელი. ეს არის უკვე ძალიან მნიშვნელოვანი არა მარტო საქართველოს, არამედ მთლიანად კავკასიის სწორი ნორმალური განვითარებისთვის. კი ბატონო, დიდი მადლობა თქვენი შეფასებისთვის, სტუმრობისთვის და აი ამ ხედისთვის, რაც წარმოგვიდგინეთ მსმენელს. დღეს კი ჩვენი გადაცემა დასრულებულია, ჩვენ ეთერში დაბრუნდებით ხუთშაბათს.